გამარჯობათ, მე გასწავლით Manjet 0 გორუნდა შევცვალოთ, ფერი აურჩიოთ ნების მიერ სულაც, თქვენ შეგიძლიათ მაიკას ან შორტებს შევცვალოთ ფერი, მაგრამ მე ხა აი ამ Manjet-ს აურჩიო. აი აქ მივიტანთ, შემდეგ აი ამას მივახლოთ და დავიწყებთ აი ასე გაკეთებას. ანუ ამოჭრასავით. აი ასე. მაგრამ ჩვენ არ უნდა ამოჭრათ ეს ფერს შევუწვით. ახლა ლეიერი გავხსნათ და გავაფერადოთ შავად. ახლა აი აქ ეს მოვაშოროთ. როგორც ხედავთ, ეს Manjet-ი შეიცვალა. ეს ვიდეო გაკვეთილი ამით დამთავრდა. თუ რამე კითხვა გაქვთ, შემოგზავნით საიტზე და დატოვეთ კომენტარის სახით.